ყველას გილოცავთ ახალ წელს, ბრავას დაესწარით. სიკეთე და ბედნიერება მოიტანოს ამ წელს ჩვენს გულებში და ჩვენს ოჯახებში, მეგობრებო. ახალი წელი გოზნაყის გარეშე წარმოუდგენელია. რა თქმა უნდა, ყველას ოჯახებში. ყველამ ვიცით გოზნაყის მომზადება, მაგრამ მე გაგიზიარებთ ჩემს რეცეპტს. გამომყევით და ერთად მოვამზადოთ. 250 გრამი თაფლი ჩავასხათ ტაფაში. უნდა გადნეს და არ უნდა ადუღდეს. მივიყვანოთ ადუღებამდე. თაფლი რომ გაცხელდება, გადმოვდგათ ცეცხლიდან. არ უნდა ადუღდეს, ნახეთ. 500 გრამი ნიგოზი დავჭრათ. აბა, როგორ ვემზადებით გოგოებო, საახალწლოდ გოზნაყს როგორ ვამზადებთ მე, არ წვი ძალიან თულად, ნახეთ. ისე მსხვილი ის უფრო მოწოს სტრუქტურა. წვრილად დაჭერეთ. ბარეკა და სიკეთე მოიტანოს ჩვენ ოჯახებში. დავდგი მესამეთ უკვე გასაცხელებლად თაფლი, ორჯერ უკვე გაცხელდა და გაცივდა. ეხლა მესამეთ უნდა გავაცხელოთ. მესამეთ რომ გაცხელდება თაფლი, დავამატოთ 3 სუფრის კოვზი შაქრის პუდრა. კარგად რომ გაიხსნება შაქრის პუდრა და თაფლი და დაიწყებს წამოდუღებას, დავამატოთ 500 გრამი დაჭრილი ნიგოზი. კარგად გადაურიოთ. ცოტა ხანი უნდა ვხალოთ თაფლი და ნიგოზი ერთად და შემდეგ გადმოვიღებთ. ნახეთ რა კაი გამოდის. უკვე სრულიად საკმარისია, გავიდა 10 წუთი, გაცვშუშეთ, ახლა გადავიტანოთ დაფაზე. დაფა დავასველოთ წყლით. სველი ხელებით მივცეთ ფორმა. ნახეთ როგორი გოზნაყი გამოგვივიდა, მეგობრებო. გემშვიდობებით მომავალ წლამდე და ბევრი სიყვარული ჩემგან თქვენ.